ფორმატით. ახალი ფრაქციები უმრავლესობაში შეფასებები და პოლიტიკური განმარტებები. 2018 წლის ბიუჯეტი დედაქალაქის მერი პრიორიტეტებზე საუბრობს. ავსტრიას ახალი მთავრობა ჰყავს შეთანხმება კონსერვატორებსა და ულტრამემარჯვენეებს შორის. მოგესალმებით, თქვენ უყურებთ მოამბეს 12 საათზე, სტუდიაში ლიზა ციკლაური მუშაობს. ცვლილებები უმრავლესობის ფრაქციაში ექნება თუ არა ინიციატივას დამატებითი ხარჯები და რა პოზიტიურ მიმართულებებზე კეთდება აქცენტი. ქართულ ოცნებაში ორი ახალი ფრაქციის შექმნას ეხმაურება საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე. მარიამ ბერძენიშვილი შეფასებებს ახლა პირდაპირ ეთერში გაგვაცნობს. მარიამ, გისმენთ შენ პირდაპირ ეთერში. ლიზა, პარლამენტის საგაზაფხულო სესიაზე უმრავლესობაში ორი ახალი ფრაქცია ჩამოყალიბდება. ეს ინფორმაცია გუშინ გახდა ცნობილი. საკითხს დღეს პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე გამოეხმაურა ირაკლი კოზანაძის განცხადებით. პარლამენტის რეგლამენტი ახალი ფრაქციის შექმნასთან ერთად მის საბიუჯეტო უზრუნველყოფასაც ითვალისწინებს. ირაკლი კოზანაძის განმარტებით მას არ გონია, რომ ახალი ფრაქციების ჩამოყალიბება პარლამენტის ბიუჯეტს მძიმე ტვირთად დააწვება. პარლამენტის რეგლამენტი ითვალისწინებს ახალი ფრაქციის შექმნასთან ერთად მის, ასე ვთქვათ, საბიუჯეტო უზრუნველყოფას. ეს არის გარკვეული მცირე აპარატი ფრაქციისათვის, ტექნიკური უზრუნველყოფა. ეს არ ამგონია, რომ მნიშვნელოვანი ტვირთი იყოს პარლამენტის ბიუჯეტისათვის. ამ პროცედურებს ითვალისწინებს პარლამენტის რეგლამენტი და იქ არის დეტალურად ეს გაწერილი. ირაკლი კოზანაძემ ეს განცხადება საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტისა და ფინანსთა სამინისტროს ერთობლივ სამუშაო შეხვედრაზე გააკეთა, სადაც მხარეები ასოცირების ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულებების იმპლემენტაციის საკითხებს განიხილავდნენ. მადლობა მარიამ, ეს მარიამ მენაბდე იყო და როგორც ჩვენმა კორესპონდენტმა აღნიშნა, ორი ახალი ფრაქციის შექმნის ინიციატივა ცნობილი გუშინ გახდა, ცდომის შემდეგ უმრავლესობის დეპუტატებმა გადაწყვეტილებაზე განმარტებები გააკეთეს. საპარლამენტო უმრავლესობის რიგებში სულ 8 ფრაქცია იქნება. კონსულტაციების შედეგად მოხდება სავარაუდოდ ორი ახალი ფრაქციის შექმნა უმრავლესობის შიგნით. ამ ფრაქციებში არ გაერთიანდებიან მხოლოდ ქართული ოცნების წარმომადგენლები, გადაჯგუფება მოხდება სხვა ფრაქციებიდანაც, ჩანაცვლებები მოხდება სხვა ფრაქციებიდანაც, საბოლოო ჯამში სავარაუდოდ მივიღებთ უმრავლესობის შიგნით 8 ფრაქციას. ეს არის ბევრი ჩვენი ოპოზიციონერი კოლეგისთვის გაუგებარი რამ, როდესაც საქართველოს პარლამენტში დემოკრატიული პროცესი მიმდინარეობს, რეალური. დიახ, 116 კაციანი უმრავლესობა არსებობს, შესაბამისად გარკვეულწილად ამ საკითხის დღესასწაულში დაყენება არის მიზანშეწონილი. ეს არის კიდევ ერთხელ ვიმეორებ საპარლამენტო ცხოვრების არსებითი შემადგენელი ნაწილი დემოკრატიულ საზოგადოებაში. სწორედ ახალი ფრაქციების შექმნა იქნება ერთ-ერთი პირველი საკითხი, რომელზეც საპარლამენტო უმრავლესობა უკვე საგაზაფხულო სესიის მოსამზადებელი შეხვედრების ფორმატში იმსჯელებს. უმრავლესობის ლიდერის განცხადებით სამუშაო შეხვედრები იანვრიდან დაიწყება. მმართველი გუნდის საშემოდგომო სესიის ფარგლებში საკანონმდებლო ორგანოს მიერ გაწეული თანამშრომლობით კმაყოფილია. არჩილ თალაკვაძის თქმით, ბოლო თვეების განმავლობაში ბევრი მნიშვნელოვანი ცვლილების განხორციელება მოხერხდა. მივიღეთ მნიშვნელოვანი კანონები და გადაწყვეტილებები, მათ შორის კონსტიტუცია 2018 წლის ბიუჯეტის შესახებ, კანონი შრომის ანაზღაურების შესახებ, პაკეტი, ასევე ავირჩიეთ ახალი სახალხო დამცველი და კომიტეტებმა განიხილეს ქალთა უფლებების მხარდამჭერი პაკეტი გენდერული კვოტირების შესახებ. ჩვენ უკვე იანვრიდან დავიწყეთ მზადებას საგაზაფხულო სესიისთვის. ამ მიზნით გვექნება უმრავლესობის ფორმატში რამდენიმე სამუშაო შეხვედრა. პრეზიდენტი მაუწყებლის შესახებ კანონთან დაკავშირებით მედიას, არასამთავრობო ორგანიზაციებსა და საკითხით დაინტერესებულ მხარეებს შეხვდება. აუდიენცია ორშაბათს ჩაინიშნა, განცხადება პრეზიდენტის საპარლამენტო მდივანმა ანა დოლიძემ გააკეთა. გამოითქვა საზოგადოებაში ძალიან ბევრი შენიშვნა და კრიტიკული მოსაზრება.
ამიტომ პრეზიდენტი აპირებს, რომ შეხვდეს იმ მხარეებს, რომლებსაც გამოთქმული აქვთ ეს მოსაზრებები, ეს იქნება მედიის წარმომადგენლები, საზოგადოებრივი მაუწყებლობის წარმომადგენლები, რათა ჩამოუყალიბდეთ იმ ასპექტებზე, იმ კრიტიკულ ასპექტებზე, ან შეიძლება ნაკლებად კრიტიკულ ასპექტებზე, რომელიც ეხება ამ ცვლილებებს. ხმაურიანი განხილვის შემდეგ თბილისის ბიუჯეტი მიღებულია 60 მილიონით გაზრდილი ფინანსური დოკუმენტის საერთო მოცულობა 861 მილიონ 609,000 ლარს შეადგენს. პრიორიტეტები საგზაო სატრანსპორტო ინფრასტრუქტურის განვითარება, ჯანდაცვა, სოციალური დაცვა და ეკოლოგია. კორექტირებულ ვარიანტში შემცირებულია თანამშრომლების სახელმწიფო ფონდი და ქალაქის განაშენიანების გენგეგმისთვის გამოყოფილი ხარჯი. განსხვავებულია გამწვანებისთვის გათვალისწინებული თანხა. ბიუჯეტის პროექტს მხარი არ დაუჭირა ოპოზიციამ, რომელიც კახი კალაძეს ალტერნატიულ ვერსიას თავაზობდა. არ არის გამოყენებული დონორების რესურსი, იმიტომ რომ ინფრასტრუქტურული პროექტების დაფინანსება არ უნდა ხდებოდეს ასე ტოტალურად ბიუჯეტის ხარჯზე, იმიტომ რომ შესაძლებლობები ბევრია. შესაბამისად გადაიღუნა და დამძიმდა და ძალიან ბევრი მოაკლდა სოციალურ მიმართულებებს. საბიუჯეტო სახსრები დამატებით იქნა მოზიდული ცენტრალური ხელისუფლების დახმარებით მიემართება იმ მსხვილი ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელებისაკენ, რაც წინასაარჩევნოდ იქნა არაერთხელ დაანონსებული, მათ შორის ეს არის ძველი თბილისის ფარგლებში რეაბილიტაციის ძალიან მასშტაბური პროექტები და ასევე ძალიან დიდი თანხები იქნება მიმართული მეტროს რეაბილიტაციისკენ. 2018 წლის ბიუჯეტი გაზრდილია 60 მილიონი ლარით. პრიორიტეტები ბიუჯეტში არის ასახული ზუსტად იმ მიმართულებით და იმ მიმართულებით, რომელიც იყო წინასაარჩევნოდ ჩვენს მხრიდან დაანონსებული და რომელსაც დაუჭირა მოსახლეობის უმრავლესობამ მხარი. თბილისის 2018 წლის ბიუჯეტს გამოეხმაურა კახი კალაძემ. დედაქალაქის მერმა ფინანსური დოკუმენტის პრიორიტეტებსა და მთავარ მიმართულებებზე გაამახვილა ყურადღება. დეტალურად არის გაწერილი კონკრეტული პროექტები თუ რა უნდა გაკეთდეს 2018 წელს. ჩვენ საარჩევნო პროგრამა ჰქონდა წარდგენილი, რომელშიც ყველა ის პრობლემა იყო წარმოდგენილი, რომელიც თბილის და თბილისელებს აწუხებს და შესაბამისად ამ პრობლემების მოგვარების გზები და ზუსტად 2018 წელს ჩვენ ვიწყებთ იმ პრობლემების მოგვარებას და იმ პროექტების განხორციელებას. თბილისის ბაგა-ბაღებში საშობაო არდადეგების 22 დეკემბერს დაწყების მიზეზად საკვების პრობლემას გამორიცხავს ბაგა-ბაღების მართვის სააგენტოს ხელმძღვანელი. ირაკლი ბენდელიანი აცხადებს, რომ დასვენების გახანგრძლივება გეგმით იყო გათვალისწინებული და საკვებზე ტენდერიც 22 დეკემბრის ჩათვლით სწორედ ამიტომ გამოცხადა. მისი თქმით, აღსაზრდელების დათხოვნის თარიღი მკაცრად განსაზღვრული არ არის და შეიძლება ყოველდღიურად შეიცვალოს. ეს იყო დაახლოებით 4 თვის წინ გამოცხადებული ტენდერი, რომელშიც თავიდანვე ესე იყო პირობა, რომ უნდა დასრულებულიყო დეკემბრის 22 რიცხვში. შესაბამისად, რაიმე გაუთვალისწინებას ახლა ადგილი არ ყოფილა და რაღაცის სიურპრიზები არ მიგვიღია. ესე იყო თავიდანვე დაგეგმილი და რა პირობებითაც იყო გამოცხადებული, იმის მიხედვით მოხდა ბავშვების დათხოვებაც. ვებასთან დაკავშირებული პრობლემები არანაირად არც ყოფილა, არც იქნება. ნინო ბურჯანაძის კრიტიკა მართულ გუნდს. დემოკრატიული მოძრაობა ერთიანი საქართველოს ლიდერმა პირველი არხის ეთერში გადაცემა კვირის ინტერვიუში რუსეთთან უვიზო რეჟიმზე ისაუბრა. ბურჯანაძემ ხელისუფლების ქმედებას არასწორი ნაბიჯი უწოდა. პრეზიდენტობისათვის, მაგრამ არა 2003 რუსეთის პრეზიდენტმა გასულ წელს გამოაცხადა, რომ ის მზად არის საქართველოს უვიზო რეჟიმი მისცეს. გამოაცხადა და ამის შემდეგ მორჩა ამაზე. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ საქართველოს ხელისუფლება ამ ინტერვიუს შემდეგ მეორე დღესვე გამოვიდა და თქვა, რომ ჩვენ ეს თემა არ გვაინტერესებს, რუსებს თუ უნდათ არ გვაინტერესებს არ უთქვა. არა, ეგრე ითქვა ზუსტად, რომ ეს არ არის ჩვენთვის საინტერესო და მნიშვნელოვანი თემა. კი ბატონო, შეგიძლიათ ამოიღოთ არქივი და რუსებს თუ უნდათ შეცვალონ, თორემ ჩვენ მოლაპარაკებებზე ამ თემებს არ ვაყენებთ. გარდაცვლილი ჯარისკაცის ოჯახის სარჩელი მწალენჯიხის რაიონის სოფელ მუჟავაში აფხაზეთს ეგრეთ წოდებულ საზღვართან ცეცხლსასროლი იარაღით მიყენებული ჭრილობების შედეგად დაღუპული წვევამდელის ოჯახი გამოძიების სხვა მიმართულებით დაწყებას მოითხოვს. ადვოკატის ინფორმაციით აღნიშნულ საქმეში რამდენიმე ურთიერთსაწინააღმდეგო გარემოებაა გამოკვეთილი. მისივე მტკიცებით მასალების ანალიზის საფუძველზე აღნიშნულ საქმეში ბევრად მძიმე დანაშაული უფრო მეტი ადამიანის მონაწილეობით იკვეთება. შეგახსენებთ, შემთხვევა მიმდინარე წლის 26 ოქტომბერს მოხდა. 15 წუთის შუალედია დაფიქსირებული საკანონმდებლო ვერსიით შემთხვევიდან გადმოყვანამდე საავადმყოფოში რაცაა შემოყვანის დრო დაფიქსირებული, რაც ყოველად წარმოუდგენელია და შეუძლებელი. ძალიან შორსაა შემთხვევა მოხდარი მუჟავაში, ძალიან ცუდი გზები, თანაც გზაში ყომდებიან. არ არსებული რაღაც არის, დაძალებული არაპირებს გაჩერებას და
ნამდვილად არ დათმობს იმ პოზიციებს რაღაც ძალიან ზღაპარებით ვერსიაა განვითარებული. თავდაცვის მინისტრი პოლკოვნიკ ჯონ კაროლს შეხვდა. საუბრის ერთ-ერთი თემა საქართველოს თავდაცვის მზადყოფნის პროგრამა იყო, რომელიც საქართველოს სტრატეგიულ პარტნიორთან ამერიკასთან ერთად ახორციელებს. მხარებმა საქართველოს შეერაღებულ ძალებსა და ამერიკის საზღვაო ქვეით ძალებს შორის თანამშრომლობის მნიშვნელობას ხაზი გაუსვეს და აღინიშნა მისი გაღრმავების პერსპექტივა. ამ მომზადების ხარისხით ჩვენ უფრო და უფრო დაუახლოვდით ნატო სტანდარტებს, ჩვენ მომავალშიც დავგეგმეთ ფართო სპექტრი თანამშრომლობისა, განსაკუთრებით სამხედრო განათლების განვითარების საქმეში. თეატოლუკიანის ვიზიტი ინდონეზიაში გრძელდება. საქართველოს იუსტიციის მინისტრი ინდონეზიის რესპუბლიკის ადმინისტრაციული და ბიუროკრატიული რეფორმების მინისტრს შეხვდა. მხარებს შორის თანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა, წარმატებული ანტიკორუფციული პოლიტიკა, ელექტრონული მმართველობა და გამჭვირვალე სახელმწიფო უწყებები. ელექტრონულად ხელმისაწვდომი სერვისები ის მიმართულებებია, რაშიც ქართული მხარე მზადყოფნას გამოთქვამს ინდონეზიას რეფორმების გატარებაში დაეხმაროს. ჩვენი ორმხრივი ურთიერთობები ინდონეზიელ კოლეგებთან არის უმნიშვნელოვანესი, იმდენად რამდენადაც იუსტიციის სამინისტროს ინიციატივით საქართველოში მიმდინარე რეფორმები ჩვენი ინდონეზიელი მეგობრებისა და კოლეგებისთვის უაღრესად მნიშვნელოვანი. იქნება ეს ბიზნეს გარემო, იქნება ეს სასამართლოს დამოუკიდებლობის მიზნით გადადგმული არაერთი რეფორმატორული ნაბიჯი ბოლო წლების განმავლობაში. თუ ის ახალი ინიციატივები, რაზეც ერთობლივად მუშაობთ სხვადასხვა სამინისტროები. ავსტრიის კოალიციური მთავრობის ფორმირება კონსერვატორებსა და ულტრამემარჯვენეებს შორის მიღწეული შეთანხმებით განხორციელდა. კოალიციის შექმნის შესახებ მემარჯვენე ცენტრისტული პოლიტიკური ძალის ავსტრიის სახალხო პარტიის ლიდერის განცხადება აღნიშნული ულტრამემარჯვენე იდეოლოგიის მქონე ავსტრიის თავისუფლების პარტია აცხადებს, რომ სხვადასხვა ანტიისლამური ხედვებით გამოირჩევა აღნიშნული პარტია. პარტიამ ამ 2 თვის წინ გამართულ საპარლამენტო არჩევნებში ხმების 26% მიიღო და მეორე ადგილზე გავიდა. იორდანიის დასავლეთ სანაპიროსა და ღაზას სექტორში მომხდარ შეტაკებებს 4 პალესტინელის სიცოცხლე ემსხვერპლა. 160 კი დაშავდა, გარდაცვლილთა შორის ცნობილი აქტივისტი იბრაჰიმ აბუ ტურაია. შეზღუდული შეძლებლობების მქონე პირი, რომელიც რამდენიმე წელია პალესტინის დამოუკიდებლობის მოძრაობაში. აქტიურად იბრძვის არეულობა დონალდ ტრამპის მიერ ისრაელის დედაქალაქად იერუსალიმის აღიარებას მოჰყვა. ბოლო დღეებში ისრაელის სპეცრაზებსა და პალესტინელ აქტივისტებს შორის შეტაკებების შედეგად 2000-მდე ადამიანი დაშავდა, 100-ზე მეტი აქტივისტი კი ამ დროისთვის უკვე დაპატიმრებულია. გაეროს უშიშროების საბჭოს ხდომაზე სიტყვით გამოსვლისას შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანმა ჩრდილოეთ კორეა ვაშინგტონისთვის ერთ-ერთ მთავარ საფრთხედ დაასახელა. რექს ტილერსონმა განაცხადა, რომ ფხენიანიდან მომდინარე მუქარა მთელი მსოფლიოსთვის ყურადსაღებია. ტილერსონმა ჩრდილოეთ კორეის მთავარ მოკავშირეებს ჩინეთსა და რუსეთს მოუწოდა განახორციელონ ზეწოლა ფხენიანის რეჟიმზე იმ მიზნით, რომ ბირთვულ პროგრამაზე მუშაობა შეწყვიტოს. წინააღმდეგ შემთხვევაში ვაშინგტონი ზომებს მიიღებს. ყირიმის ანექსიამ რუსეთის ფედერაციის ბირთვული არსენალის გაზრდას ხელი შეუწყო. ამის შესახებ უკრაინის საგარეო საქმეთა მინისტრმა ამერიკის შეერთებულ შტატებში ვიზიტის დროს განაცხადა. პაվել კლიმკინი შიშობს, რომ სევასტოპოლში მდებარე საკვლევი ბირთვული რეაქტორი 1200-ზე მეტი ობიექტი, რომელსაც უკრაინის მთავრობა ყირიმის ანექსიის გამო ვეღარ აკონტროლებს, რუსეთის ბირთვული არსენალის ნაწილი გახდება. პირველმა დიპლომატმა რუსეთი 1994 წელს დადებული ბუდაპეშტის მემორანდუმის დარღვევაში დაადანაშაულა. აღნიშნული დოკუმენტი უკრაინასთან მიმართებაში ბირთვული იარაღის გაუგნებლობას ითვალისწინებს და რუსეთს ავალდებულებს უკრაინის ტერიტორიულ მთლიანობას პატივისცეს. და გამოშვების ბოლოს კვლავ საქართველოს უბრუნდებით, გამოფენა არტ გალერეაში. პროექტის ფარგლებში 50-მდე არტისტი გერმანიაში სხვადასხვა ერთ ნამუშევარზე მუშაობდა. 2 კვირის განმავლობაში ქართველი, გერმანელი, ოსი, აზერბაიჯანი და სომეხი არტისტები ერთ სერიას ქმნიდნენ. გამოფენა ბერლინში გაიხსნა და ამის შემდეგ უკვე თბილისში გადმოინაცვლა. საქართველოდან კი ბაქოსა და ერევანში გაიხსნება აღნიშნული ექსპოზიცია.
საქართველოს გარდა სხვა კავკასიური ქვეყნებიც იღებენ მონაწილეობას, აზერბაიჯანი, სომხეთი, ასევე ყავდა არტისტები აფხაზეთიდან და სამხრეთ ოსეთიდან და აქ არის წარმოდგენილი ყველა ნამუშევარი. ნამუშევრები არის სხვადასხვა მიმართულებით, როგორც არის ფოტოგრაფია, პერფორმანსი, მუსიკა. აბრეშუმის გალერეაში მხატვარ გოგი ჩაგელიშვილის პერსონალური გამოფენა გაიხსნა. ექსპოზიციაზე მხატვრის მიერ სხვადასხვა დროს შექმნილი დაზგური ფერწერული ტილოებია წარმოდგენილი. ნამუშევართა უმეტესობა მხატვარმა სტამბოლში ცხოვრების პერიოდში შექმნა, სადაც მას წლების განმავლობაში საკუთარი გალერეა და სახელოსნო ჰქონდა. 40 ნამუშევარი, 2 ნამუშევრის გარდა ყველა არის სტამბოლში შესრულებული. სტამბოლში ჰქონდა გალერეა. ამჟამად დავხურეთ ეს გალერეა და სურათები წამოვიღეთ და 20 წლის განმავლობაში შესრულებული სურათები. აქ არის კოლაჟი, არც ობიექტი, არაფერი, ეს არის სუფთა დაზგური ფერწერა. ბელა ახმადულინა სიზმრების საქართველოზე ღონისძიება გრიბოედოვის თეატრის დიდ სცენაზე. ცნობილი პოეტის და მთარგმნელის დაბადებიდან 80 წლის იუბილე აღინიშნა. შესრულდა მისი წაიკითხეს პოეტის ლექსები. ძალიან მიყვარს საქართველო, აქ ბევრი მეგობარი და ახლობელი მყავს. ეს არის ადგილი, სადაც სულ მიხარია ჩამოსვლა. კონკრეტულად ამ საღამოს რაც შეეხება, ეს არის ძალიან კარგი საქველმოქმედო აქცია, რომელიც საშუალებას გვაძლევს დავეხმაროთ აუტიზმის ეროვნულ ცენტრს ააშენოს ფერადი ქალაქი. მოამბე 12 საათზე ამით დასრულებული აქვს. მადლობთ ყურადღებისთვის. ახალი ამბებით ზუსტად 3 საათზე დავბრუნებით პირდაპირ ეთერში, ასე რომ დაგველოდეთ. რა არის დისკრიმინაცია? როდესაც